ე რას აკეთებს? რას აკეთებს? ჯერ კლასი მოგპარა ვიღაცამ ვიდეოს ვიწყებდით არა და ჩვენ. დროზე მოდი ეხლა ამაში ჩავჯდეთ. არა, აი მე აი ამაში. უი, ჯერ კლასი რანაირად მოგპარეს დასაწყისში, თო? აო, მაიმუნები. ქალბატონო, ერთ წამით გადმოდით რა, ანუ უცბად აგიბრუნებთ მანქანას და დღევანდელ ვიდეოში მე და დანი ჯეტია ხუთში უნდა ვითამაშოთ რა? სტილო ბრეინროტი. სტილო ბრეინროტი, არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ ის ჯერ კლასი სად წავიდა ეხლა, თო როგორ მოგპარე ის? აო. ხადაო, 500,000 დოლარიანი ჯე კლასი მოგპარეს დანი. არც აქეთ არ არის, ხო არა? აუ, წავიდა იმენა. დავინახე. სად დაინახე? იქ დაიჩი, ერთმანეთის ბოლო. არა, ის სხვა იყო ჯე კლასი არ იყო, ჰა მერე იყო. ვიცი, ჯე კლასი დავინახე. რანაირად მოგპარეს დანი მითხარი ვიდეოს დასაწყისში ჯე კლასი არ ვიცი, მაგრამ მეტი ყურადღება გვმართავს და ავიყვანთ ეს თუ 10,000 ლაიქზე და კიდე რა უნდა ქნან? დალაიქენ და დამოიწერენ ნანახი. აბა რა, კაი, დღეს ეხლა ჩვენ უნდა მოვძნოთ რაღაცა ის ბლოკი რო არის, რა ქვია იმას? სტილო ბრეინროტი. სკილო ბრეინროტის ბლოკი? ლაქი ბლოკი რო არის რაღაცა რო გახსნი, არ იცი? ხო. სეკრეტ ბლოკი თუ რაღაც. ჭა ლაქი ბლოკი ჩამოვა და ის რა მოვიდა? ბომბა. ბომბა? ხო. ვაუ, ანუ ლაქი ბლოკები უნდა მოვძებნოთ დღევანდელ ვიდეოში, ოღონდ ანუ სპეციალური ლაქი ბლოკებია რა, არ მახსოვს რა ქვია მაგას. მაგრამ ლაქი ბლოკი ქვია, სხვა არ ქვია. ანუ ბრეინროტში იქ ბლოკები გამოდიან? კი, ან ჯამ ბოლოს რა, ანუ რობლოქსში ღირს რა ეს ლაქი ბლოკი მთებია და ისე დამოდის. ვა, კაი, ჩვენ ეხლა დღეს უნდა მოვაგროვოთ ეგ ვიღაცეები, რომ ყოველ წამს ფული ვაკეთოთ რა და ჯეტია ხუთში ეგ ყველაფერი გამოგვადგება, რადგან ჯეტია ხუთში ფულის კეთების მეც არაფერს არ ვაკეთებთ. აი, ნახე მაპზე. მაპზე რაღაც გამოჩნდა. თუ მინდა მე წავალ. დაიცადე მოვნიშნოთ, აი აქ, აუ, სადღაც ტყეში გაჩნდა ეს ბლოკი, ოკეი. სხვათა შორის Roblox-ის არხიც გავაკეთე, რომლის ლინკიც აღწერაში იქნება მითითებული, აუცილებლად გადადით და გამოიწერეთ და იქ ხვალიდან დაიწყება Roblox-ის ვიდეოების დადებაც. თუ მინდა დღეს ეს დავიღოთ Roblox-ი. არა, დღეს მერე უკვე გვიანი იქნება. ან რა ვიცი, ვნახოთ, შეიძლება გავსტრიმოთ ამ ვიდეოს მერე შემოიხედეთ ჩვენს არხზე, შეიძლება სტრიმი იყოს ჩართული, ხო? ხო, სტრიმი დავიღოთ მალე. მთაზე ვართ ეხლა ასასვლელები? კი, აი ესე. სად ჩამოვარდინა, ნეტა ვინ ამოვა ეხლა? ყველაზე მაგარი ვინ არის მაგ ბრეინროტში? შენი არის იქნება ისა დრანტე დომინაციონე. ვინ? დრანტე დომინაციონე. დრანტე ტუმინაციონე ვინ არის? გრანტე კომბინაციონე. გრანტე კუმინაციონე? ხო. ოკეი, ვახ. და რამდენს შოულობს ეგ წამში? არ ვიცი მე რა. ოპა, ერთ წამს აქ უნდა იყოს. ოპა, აი! ოპა! აპა, აქ რა მოგვივა ვნახოთ. ოკეი, მივიდეთ და What? ეს ვინ არის? ფატაპიმიტიტოს. ეს რამდენ შოულობს წამში? 200. 200? ბრბ. არა ეს მის ჩვენი? ბრბ. და ეს მის. ჩემი ძმა, ფული უნდა ვიშოვოთ შენგან, ეხლა ეს უნდა წავიყვანოთ ჩვენს სახლში ბაზაზე დავაყენოთ, რომ ფული გააკეთოს, ხო? რა რა შავი ვიდეო დავდიან და ფულს ვშოულობ. ეს რა? ოპა, ესეც ესე ავიყვანეთ და წავიყვანეთ ეხლა სახლში. ეს როგორი აყვანა იყო? რა ვიცი რა გავაკეთო, სხვანაირად არ აყავს ეხლა და გზაში იმედი მაქვს ამას არავინ არ მოგპარავს. ვახ, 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 ვახ! What? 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 მგონი ბრბ ფატაფიმმა დაიწყო ჩვენი მანქანის არა ბრბ. არ გინდა ძმა, გაჩერდი ერთი წამი? რას აკეთებს თო? ბრბ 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 პატამი. არა, არა, უნდა გადმოვიდეთ აშკარად, უნდა გადმოვიდეთ, თორე ვახ, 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 ვახ ბრბ გაჩერე. ეგ არის, გადმოვედით. წავედით, ფეხით უნდა წავიყვანოთ ეს სახლში, სხვა გზა არ არის. აუ, დავიღლებით რამდენ წუთში. და ესეც ესე, ბევრი არის თუ ცოტა, ჩვენი ფრფ ვიღაც მოვიყვანეთ სახლში და დავაყენოთ, მოდით სად, აი აქ, აუზთან ჩავამწკრივოთ, ხო? ხო. თუ იცი, რაღაც აზის. ეგ არის, ეხლა ეს მოგვიმატებს წამში რამდენ დოლარს? 100. ოკეი, წავედით ეხლა სხვაც ვიპოვოთ. არა, ეს უსინე. რა? ეს ვინ არის ბიჭო? ეს ვინ არის აქ წამოწოლილი? ჰა? თუმ თუმ შაუ. საიდან მოვიდა? აი თუმ თუმ. ცოცხალი ხარ? თუმ თუმ. ჩემ სახლში რა გინდა ბიჭო? თუმ თუმ. რა თქმა კაი, ავიღოთ ჩვენი თუმ-თუმი და წავიღოთ დავდოთ იქ, ეს რამდენს ამატებს წამში? ზაფხული დადგა და CS:GO ფასზე რა თქმა უნდა გავლდება ძალიან მაგარი ფასდაკლება თითქმის ყველა ქეისზე, ამიტომ ვისაც case opening-ი გიყვართ და გინდათ ქაუნთერის საუკეთესო სკინები, შედით ამ საიტზე, გახსენით ქეისები და მიიღეთ ყველაზე მაგარი სკინები ყველაზე მაგარ ფასად. 1 მილიონს. 1 მილიონს წამში? დაწერეთ კომენტარებში თქვენ ყველაზე ძვირიანი ვინ. ყოლიათ ოდესმე თქვენს ბაზაზე. შენ ვინ ყოლია? რა ენაზე ლაპარაკობ ბიჭო, არ ვიცი, მაგრამ ეს ჩვენი, აუ, სულ კიდე დამავიწამი სახელი. თუმთუმ. ოღონდ ბიჭო, მგონი ამას ძინავს, ხო თუ ეს უბრალოდ გასაბერი თუმთუმი არის? გასაბერი თუმთუმი არის. წავედით სხვა ლაკი ბლოკი მოვძებნოთ, აბა ეხლა. მე მყავდა ტატუ და პიპი პატაპო. რა ენაზე ლაპარაკობ? იტალიურად. რა ენაზე? იტალიურად. <laughs> კაი, აი მომდევნო ლაკი ბლოკიც გამოჩნდა. ეს ეშმაკის ბორბალი არის. სად არის? ეშმაკის ბორბალი. ეშმაკის ბორბალთან? ხო, თურია წავალ მე. მიდი აბა. ან მონიშნვა არ მინდა ისე მგონი გვინდა მონიშნა. არ მინდა ეშმაკის ბორბალი. მე ესე უფრო მალე მივალთ. ეს ვიდეო აუცილებლად უნდა ავიდეს მეგობრებო 10,000 ლაიქს და საბსკრაიბს უნდა დააჭიროთ უკლებლივ ყველამ. ეს არხი გამოვიწეროთ, ავიდეთ ამ არხზე 200,000 გამომწერზე. მეორეზე კი ავდივართ 400. ბუმ ბუმ. აი მე მივალ ეხლა მალე, რა წეღან ხო შენ მიხვედ? ე აუ კი, აი ლორენცის მანქანა რო არ იყოს ეხლა კი ვიცით რას ვიზამთ. წავედით. ფეხით რა დავილევით. და ბევრი ვიარეთ თუ ცოტა მოვაგენით მომდევნო lucky blocks, რომელსაც ანუ brainrot lucky block-ი ქვია თუ super lucky block-ი აღარ მახსოვს რა. თუ mystery box-ი. არა, მაგრამ lucky block ეგრე ქვია. ოკეი, კაი, აბა ეხლა ვნახოთ. 1 2 და 3 და ოუ! ეს ვინ არის ტო? სპაიდერმენი. ესა სპაიდერ გორილა, მაგრამ ეს არის იქ ბრეინროტებში? აბა ამას რა უნდა აქ რატო ჩამოვარდა? ნეტა ეს წამში რამდენს აკეთებს? გინახავთ ეს სადმე? ბრეინროტში არ არის ჭამები. ერთ წამი აბა. ო, ერთ წამს. ჩემი ძმა. წამოვა აბა აქეთ გამოყვევი. არა, არ მოყვება. კაი, მანქანა გვინდა ერთ წამს, მანქანას მოვიყვან და ჩავსვათ შიგნით და ეგრე წავიყვანოთ რა. აქ ხო არ დავტოვებთ ეხლა არა? აი ეგრე ნახე მანქანა აყენია. კაი, ეხლა შენ მითხარ Roblox-ში ყველაზე მეტად რომელი თამაშები მოგწონს? დღეს გადავიღოთ. კაი, რომელი, კაი, დღეს რომელი გადავიღოთ და თქვენც დაწერეთ მეგობრებო კომენტარებში რომელი გადავიღოთ ხოლმე. 93 ღამე საშიში ირემი. საშიში ირემი, ბავშვების დროს საშიში თამაშები არ შეიძლება? ვაი. რა ხდება? რა ხდება? არაფერი, არაფერი. უკან გაიხედე? სო, ეხლა შეგიძლია გამოიხედო. არაფერი, მა ფული მივეცი იმ ბიჭებს, რომ სახლში წასულიყვნენ. მას შევხედე. რა შეხედე მა? მას პოლიცია მას საჩუქურე. კაი, მოდი, ვაი მოდი ძმა ეხლა შენ აქ უნდა დაჯდე რა მანქანაზე. იარაღი დავინახე. ვსო, ეგ არის. ეს არის ეხლა Spider Gorilla Life Guard მანქანა. მშვენიერია რა. თუ რა ის 99 ღამე გადავიღოთ. კაი, რომ არა 99 ღამეზე სტრიმი უნდა ჩავართოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი მოგვიწევს მაგის გადაღება და რა ვიცი, აბა. სტრიმი მინდა მე. სტრიმი ჩავართოთ დღეს? ხო. ნახოთ აბა ეს ვიდეო რომელ საათზე დაიდება, ნუ ერთი ის შემიძლია გითხრათ რომ ეს ვიდეო დღესვე დაიდება და დღესვე ვაპირებ სტრიმს და მოიცა გორილა არ გადამივარდეს. ფრთხილად ძმაო. ოკეი, ესეც ესე მოვიყვანე ჩვენი გორილა სახლში, მაგრამ ეს ახლა დაბლა რანაირად ჩავიყვანოტო. აქ ვერ შევეტევით ხო? იქ ე, ეს რა ხდება ტო? მგონი GTA-ში მე სანამ შემოვიდოდი, ვიღაცამ რაღაცეები გააკეთა. მე დამიკეთებია. აბა დაბლა ის რატო ეგდო თუმ სახური? მე დავადე. მოკლედ რა, წამოდი ეხა ჩემი ძმა. ეგ არის, ავიყვანეთ და ჩავიყვანთ ეხლა დაბლა თავის ძმაკაცებთან. ამათ მატაშები არ ყავს. აი აგერ დავაყენოთ. ამათმა რამდენი გააკეთეს ფული ერთ წამი ვნახოთ აბა. დავსვით აქ. აა, თუმთუმმა ნოლი გააკეთა, ხო? ძინავს ამას. თუმთუმ გაიღვიძე. მოიცადე ერთ წამს. მოიცადე. იმედი მაქვს ეხლა მაინც გაიღვიძებ. მოიცადე. მოიცადე. თუმთუმ გაიღვიძე ჩემი ძმა. ვაიმე არა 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 არა. დავკარგე ფული. აჰა, ეს ამოვიდა ყოჩაღ. აჰა, მიდი ძმაო, მიდი, მიდი. თუმთუმ. მეორე ჯერ. თუმთუმ, გაიღვიძე ძმაო. დავიშვა. ბიჭო! აჰა, მიდი. მიდი. აღარ შემილია. აჰა, აჰა, ვსო, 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 ეგ არის. ძალიან კაი. აუ, რას მიშვებით? რას მიშვებით? რა, ვინ ხართ თქვენ? აი, ის არა წყალში თუ ჩავაგდოთ გაიღვიძებს თქო. ბიჭო, ფული გააკეთე რა დროზე. არ მოგცემ ფულს, მე არ მოგცემ. დაგვიჭირეს უკვე და უნდა მივცეთ ფული. აი, უნდა დაუჯეროს ეს ვინ არის? ბრ პატაპი. ბრბ-ს დაუჯერე ბიჭო. ბრბ, შენ. ისედაც დაბალი ხარ და თუ ჩაგარტყი ეხა ეს ჯოხი თავში განახებ. ბიჭებო, ნუ შობობთ. ეს ვინ არის სპაიდერმენი გორილა? თუ სპაიდერმენი ტემუდა, ვინ ხარ ბიჭო შენ? სპაიდერმენი ტემუდა. ჩხუბი დაიწყეს მგონი ამათმა ერთმანეთში. მოდი კაკა, მოდი, ჰა, მეჩხუბ. ე, რა შვები, თუმ, რა შვებიდო? მოდი, ჩემგან გინდა არაფულის გაკეთება. წავედი აქედან, წავედი. წაიჭირე. მოდი აქა, მოდი. კაი, თავი გამანებე წამს. მოდი, მე გეჭემი ახლა მალე, მოდი აქ. გაჭედეს ამათმა იმენა, მგონი კიდე Roblox-ში ჯობია ეს ვითამაშოთ. ბერბო, დაარტყი, ბერბო, დაარტყი. დანი, გაიხედე იქეთ? მოდი აქ, გამოიხედე ის უკაი. მოდი, დაიჭირეთ ფრანკლინი, დაიჭირეთ. მოკლედ არ ვიცი მეგობრებო, ამათ ეხლა მე გავექცევი, მაგრამ მსგავსი ვიდეოები კიდე თუ გინდა ჯეტია ხუთში აიყვანთ ეს ვიდეო 10,000 ლაიქზე დააჭერეთ subscribe, ღილაკს всё, აქ ვერ გვიპოვიან. მგონი ვერ გვიპოვიან, ხო? მგონი ვერ გვიპოვიან. ეგ არის მგონი. всё, გადავრჩით. გაგვანებებენ ეხლა თავს. Roblox ვიდეოს აიდება, მალე Roblox არხზე, რომლის ლინკიც აღწერაშია. და ეს. წავედით.